სალმები ძვირფასო მეგობრებო, ეხლა მინდა რისკიანობის ასეთი პატარა მიმოხილვა გავაკეთო. ბევრი ფიქრობს, ვთქვა, საინვესტიციო კაპიტალი შეიძლება მეტად რისკიანი იყოს, რადგან კომპანიის აქციები შევახორციელებთ ინვესტიციას, მაგრამ ამ დროს წავიდეს, რაღაც მაღაზია გააკეთოს, რომელსაც უდიდესი კონკურენცია, რაღაც კაფე გააკეთოს, სადაც უზარმაზარი კონკურენცია, ან სხვა რამე ვაჭრობა წამოიწყოს, და აღმოჩნდეს, რომ ბევრად რისკიანია. აი, ძალიან ბევრად რისკიანია. ეხლა წარმოიდგინეთ, მომავალი 5 წელიწადში თითქმის დაწყებული ბიზნესების ნახევარი, ანუ გადის ბიზნესიდან, ან კოტრდება, ან წყვეტს მუშაობას. შემდეგ ავიღოთ 10 წელი, მომავალი 10 წელი, დაახლოებით 75-დან 80%-ამდე დაწყებული ბიზნესების წყვეტს მუშაობას, ან კოტრდება. რომ ამ თვითონ ნებაყოფლობით, ან გაკუტრებით წვეთს მუშაობს. ეხლა რომ გავაანალიზოთ, რომელი ქვეყანა უფრო რისკიანია, საქართველო თუ ამერიკა? საქართველო რისკიანია ვიდრე ამერიკა. ინვესტიციები საქართველოში უფრო რისკიანად აღიქმება ინვესტორების თვალსაზრისით ვიდრე ამერიკა. ეხლა არ დავიწყებ ამ რისკ ფაქტორების გაანალიზებას, ძალიან შორს სხვადასხვაგვარად გეგმავ ერთ-ერთი ესეთი ვიდეო ზუსტად ამ რისკ ფაქტორებზე გავაკეთო. ამერიკა ფიქრობ, რომ უფრო ნაკლებად ბუნდოვანია ვიდრე საქართველოში ინვესტიცია. შეიძლება ამონაგები არის რაღაცებში უფრო მეტი საქართველოში, მაგრამ რისკიანობის თვალსაზრისით, რომ განვიხილოთ, ზოგჯერ ისეთი რისკებია, საერთოდ სურვილიც კი არ გექნება ადამიანს, რომ განახორციელო ინვესტიცია რა მაღალი მოგებასაც არ უნდა ელოდე, არ ვიცი, რაღაც 300-400%-ზე არ მაქსაუბარია. ესე იგი, ამერიკა უფრო ნაკლებ რისკიანია ვიდრე საქართველო. ეკონომიკა, რომელი ეკონომიკა, ამერიკის ეკონომიკა უფრო პროგნოზირებადია თუ საქართველოს ეკონომიკა? ფიქრობ, ამერიკის არც ერთია ზუსტად პროგნოზირებადი, მაგრამ მეტნაკლებად ამერიკის ეკონომიკა უფრო სტაბილურია და უფრო პროგნოზირებადია. შეიძლება არც არის ეს ორი შედარებადი და ბევრმა გაიცინო რა სადარიფო, მაგრამ მაინც მინდა რომ შევადარო. და ანუ შეიძლება არც იყოს შედარება, რადგან უფრო პროგნოზირებადია, რადგან სტატისტიკურად ბევრი დატა არსებობს, რის მიხედვითაც შეგიძლია უფრო კარგი სურათი დაინახო, დიდი სურათი რამოდენიმე წელში მიახლოვებით რა იქნება, ვიდრე თქვა, უფრო ნაკლებ რისკიანია ამერიკის ეკონომიკა, ეს ანალიზი და პროგნოზირება ვიდრე საქართველოს. ახლა ვიღოთ კომპანიები, არსებული კომპანიები, რომლებიც არის ამერიკაში და საქართველოში. რომელი კომპანიები უფრო რისკიანია? ბევრად საქართველოს კომპანიები უფრო BB+ ლივს იღებენ ამ რეიტინგებს. ამერიკაში უმეტესობა ჩვენ სადაც ვახორციელებთ ინვესტიციას, სულ არის AA+. რომ აი მაქსიმუმი რეიტინგები არის აქვს მიღებული, რადგან ჩვენ ვახორციელებთ უმაგრესი ამერიკული კომპანიების აქციებში, რომელიც არც ერთ ქვეყანაში არ არის დაახლოებით ასეთი წარმატებული და ასეთი კომპანიები, რომლებსაც უმაგრესი მომავალი აქვთ. ეხლა ავიღოთ დივერსიფიცირება. ადამიანები კარგ გავიგეთ, თქვა, ბევრი ფიქრობს, რომ საქართველოში მისჩემნია ვიდრე აქციებში, ამერიკული კომპანიების აქციებზე გასაგებია. ეს ხათაშორის ძალიან ბევრმა ტრეიდერებმა და არაკვალიფიციურმა ადამიანებმა გააფუჭეს ეს რაღაც, რომ აქციებში წაგება, იმიტომ რომ თვითონაც არის ეს გარტყამაში არ არიან ამ სიტყვას მიხმარ უმეტესობა რასაკეთებენ, ამიტომ თვითონ რაღაცა სულელურ გადაწყვეტილებების შემდეგ ზარალებს ნახავენ და შემდეგ მთლიანად თელქოპში იხარშება ეს ყველაფერი, ხო? აქ არ არის არავინ არ იტყვის, რომ მაგალითად სულელური გადაწყვეტილება მივიღე ბევრად რისკიანში, არ მქონდა გაანალიზებული. აი გეტყვით, ამერიკაშიც უმეტესი hedge fund-ის მენეჯერები კომპანიის ბუღრმად არ აანალიზებენ. ეხლა მე საქართველოში მუშაობდი საინვესტიციო ფეროში და ვიცი, რომ საბროკეროების არ აქვს წესიოდ გაანალიზებული რაღაცა თავისი გაგონილი და ვარაუდების მიხედვით. საინვესტიციო კაპიტალში სხვანაირად არის, იმიტომ მინდოდა თქვენთან შეხვედრა და საუბარი, რომ ჩვენ ღრმად დეტალურად ვაანალიზებთ ისტორიას, ქვნის ამბავს ქვნით თითოეულ კომპანიაზე და რა ჯერ მანდიდან ხარისხობრივი ავიღოთ, მე რაოდენობრივი ანალიზიდან გამომდინარე ჩვენი ბიზნეს მოდელი გვაქვს,
ფინანსური მოდელი, უფრო სწორედ უმაგრესი, რის მიხედვითაც ვაანალიზებ და ვაფასებ კომპანიებს, ეს ფინანსური მოდელი მეამჯერა, რომ ბევრ შეიძლება ქონდეს ამერიკაშიც, ძალიან მაგარი, რადგან თითეული დეტალი მინახია მოდელები შეფასების ისენიც, რა ქვია, ესეთი მოდელები, მაგრამ მე არ ფიქრობ, რომ ამაზე, ვიტო ძალიან მაგარია, აი რა შევქმენი, ეს დაახლოებით 5-7 წელი ვქმნიდი და ეხლაც ნელ-ნელა რაღაც აპდეიტებს ვაკეთებ, რასიც თქვა ვრწმუნდები და ამის მიხედვით გვაქვს ეს საუკეთესო ერთ-ერთი მაგარი მოდელი. ბევრ რაღაცას ვიგებთ იქედან, ძალიან ბევრ რაღაცას, რაც აი ბევრი არ ფიქრობს, ისეთ რაღაცებზე ვსაუბრობ და ისეთ რაღაცებზე ვფიქრობთ. ბევრ საერთოდ ბროკერებიც მუღავს სოდიერობა, ისეთ გარტყმაში არ არიან, ისე ვიტყმარ ამ სიტყვას და ძალიან ბევრი ვერ ხვდება, როგორ უნდა გაანალიზოს კომპანია. იმიტომ სურვილიც არ აქვს, არ უყვარს ეს საქმე. ამ აქ ანალიზ და შეფასება საკეთებს საუკეთესოს მაშინ, სულ, როდესაც ძალიან დიდი დრო გაქვს დახარჯული, თქვა 35000-ზე მეტი მაქვს დახარჯული, ძალიან ბევრი მაქვს გაანალიზებული, შეფასებული, თითოეულ დეტალს ვაკვირდები წლების განმავლობაში, ფაქტორებს ვაანალიზებ და ხვდები რა მუშაობს. არ არის საჭირო რაღაცა უზარმაზარი ფაქტორები აიყო 1000 ფაქტორი ან 700, არის რამოდენიმე ფაქტორები, რის მიხედვითაც წმუნდები, რომ ეს არის 95% ალბათობით ისეთი კომპანია, სადაც ღირს ინვესტიცია და რაც არის ძალიან პერსპექტიული. ასეთი იმით უნდა გამოხვიდე ალბათობით, ხა ზუსტად 100% ეს იქნება, მაგრამ დაახლოებით ჩვენ არის ისეთ შემთხვევები, რაში თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ შეუძლებელია ამის შეცვლა, მომავალი ბიზნეს ციკლები იქნება მომგებიანი. გავაგრძელოთ, ვინ აკეთებს? ხა როგორი რაღაცაა, შეიძლება აიყოს თქვათ ამერიკა აიღო და არის რისკიანი, საქართველო მაგალითად ამერიკა ნაკლები რისკიანი, თქვათ ამ დროს საქართველოში შეიძლება ვიღაცამ განახორციელოს კონკრეტული ინვესტიცია და ეს იყოს უფრო დაბალისკიანი, ვიდრე ამერიკაში ზოგიერთმა ჰეჯფონდის მენეჯერმა განახორციელოს სადმე რომელიმე კომპანიაში ინვესტიცია, ის უფრო მეტად რისკიანი აღმოჩნდეს. ანუ ეს თვითონ რისკიანობას ამცირებს ხელმძღვანელი მენეჯერი ამ კაპიტალის პორტფოლიო მენეჯერს აზია უზარმაზარი დამოკიდებული ბევრი. ანუ რისკების შემცირება პორტფოლიო მენეჯერის სწორ გადაწყვეტილებებზე კიდევ უფრო მცირებს. წარმოიდგინეთ, ეს ძალიან მაგარი რაღაცა, რას ბევრი არ აქცევს. ანუ ვინ მართავს ამ ფონდს და კაპიტალს, აქვს ძალიან გადამწყვეტი უზარმაზარი მნიშვნელობა. ძალიან მნიშვნელო. თუ გინდა კარგი პერფორმანსი და ალფა შექმნან, რა. თუ გინდა ეს ჩვეულებრივი ინდექსის მსგავსი პერფორმანსი ქონდეს, საერთოდ არ არის საჭირო ეს განსაკუთრებულ ბულავს იყიდი უამრავ რაოდენობის აქციებს ან რომელიმე ინდექსს მიებმევი და ეგარდე. მე ვამბობ, აი ალფა რო შექმნა და Standard & Poor's 500-ის ინდექსზე უკეთესი შედეგი ქონდეს, რაც ისტორიულად აქვს საშუალო წლიური 10% და თქვა მოლოდინი გაქვს, რომ 20% მინდა წლიური საშუალო ქონდეს გრძელვადიან პერსპექტივაში, მოხდელობაში საშუალო წლიური მომგებიანობა. ან უფრო უკეთესი. აი ამ შემთხვევაში გჭირდება ძალიან ღრმა ანალიზი და ის ადამიანი უნდა მართავდეს, ვისაც ესმის ეს საქმე. თორე ეს ტრეიდერებზე არ მაქვს რაღაცას რო ყიდულობს და საერთოდ ზოგიერთ მინახია. აი მინახია საქართველოში, ქვიათ საბროკეროების დირექტორები და საერთოდ კომპანია რო ურჩევენ, ან თვითონ რაღაცას ცდილობენ, გაანალიზებულიც არ და არც კიცი რა ინდუსტრიაში, ესეთი რამეც მინახია. კაცი საუბრობს და ინდუსტრიაში, კომპანია რომელი ინდუსტრიაში და რა საქმე მოს ბიზნესი რა არის წერწის. წარმოგიდგენიათ, ასეთ ადამიანს ახლა ინვესტიციას რო მიანდობ ან განახორციელებ, ეს გეთახმებით არის ნამდვილად რისკიანი. ამიტომ მნიშვნელოვანია ვინ აკეთებს ამას და როგორ აკეთებს. რა მოდელი აქვს, რა ბეკგრაუნდი აქვს, როგორი ეს აქვს, რა ქვია, შედეგი აქვს ისტორიული წლების, 5 წელი მაინც უნდა ჰქონდეს რაღაც შედეგი, რომ მიხვდე, რომ ეს ადამიანი რაღაც ბიზნეს ციკლში ახერხებს, ეს ბიზნეს ციკლში რაღაც შენარჩუნებას და ზდას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამერიკაში მაგალითად 12-13% საშუალო ისტორიული მომგებიანობა, რომელი ჰეჯფონდის მენეჯერი ძალიან მაგარ ტიპად ითვლება. აი 10% 12 ციტულებიან მაგარ ტიპებად. და ხა ვორენ ბაფეტს დაახლოებით 18% აქვს ისტორიული საშუალო წლიური მომგებიანობა. იყვნენ უმაგრესები და ეხლაც არის მაგალითად სოროს კონდა დაახლოებით, თუ კარგად მახსოვს, 30% თავის ისტორიული საშუალო ყოველწლიური მომგებიანობა მაქვს მხედველობაში.
კიდევ, ხო. აი, ანუ ამ ვისაუბრეთ თითქმის ახლა გადავათვალიე რა უმეტესობა. და კიდევ ერთი რაღაც მინდა გითხრათ. მაგალითად საქართველოში, მაგალითად კონკრეტულ ბიზნესში აკეთებს ვიღაცა რაღაც აქტივში, ხო, ინვესტიცია. მოდი ბანკების საპროცენტო განაკვეთები აიღოთ. დოლარში 3%-ია ინფლაცია, 2.5-ია 0.5%-ი და რეალურს. რეალობა ესაა და. ეხლა მყიდველობითი უნარი თუ გინდა რომ დაახლოებით იგივე კონდეს განახორციელებ. მესმის შეიძლება 3% იღებს და სახში დადება ჯობია ნამდვილად, ვაღიარებ ბანკში. იმიტომ 3% ინფლაციის მაინც ფერავს, მაგრამ ეს დიდ მომგებას უბრალოდ ვერ მოგიტანს. უძრავი ქონება, მაგალითად ბინის ყიდვა და იმაში განხორციელებული, ანუ ამონაგები მიიღება ქირით, ეს არის დაახლოებით ასე ვთქვათ, დაახლოებით 7%, ზოგჯერ გაქირავს, ზოგჯერ ვერა გაფჭდება რაღაცა, რეინვესტირება ჭირდება კაპიტალური ამას, დაახლოებით 7%. და ოქროში არ რთული და ანუ ეს არის ჩვენი საინვესტიციო კაპიტალში, როგორც უკვე გითხარით, დაახლოებით მომგებიანობა არის 20%. მოლოდინი გვაქვს უდიდესი ალბათობით, უკეთესი გვინდა რომ ვიყოთ სტანდარტული პოა 500-ზე, რასაც აქვს 10% ისტორიული ყოველწლიური მომგებიანო, ეს არის უმაგრესი შესაძლებლობა. მე შემიძლია თქვენ მოგიწვიოთ ჩვენი ბიზნეს მოდელი, ეზე გესაუბროთ და დაგარწმუნოთ რამდენად უმაგრესი შესაძლებლობა. თუ დაინტერესებით ამ ვიდეოს დავლარით ჩემი საკონტაქტო, დამიკავშირდით და ეს დეტალურად აგიხსნით ჩვენ განსაკუთრებულ ბიზნესს. განსხვავებული არსებობს ბიზნესი, რაც აქამდე ბევრი არ არსებობს საქართველოში და ფიქრობ, რომ ადამიანები, ვინც დააბანდებენ, იქნებიან უდიდესი ალბათობით კაპიტალს გაზდიან, მომავალ ბიზნეს ციკლებში იქნებიან აუცილებლად ერთად იქნებით წარმატებული. დიდი მადლობა, თუ დაინტერესდებით ვიდეოს დაბლა ჩემი საკონტაქტო, მომწერეთ, რამდენი კითხვაც გინდა დამისვით, მოგზანდით, აგიხსნით დეტალურ ბიზნესს და დარწმუნდებით, რომ არც ისეა საქმე გაჩნია სად, არც ისეა საქმე როგორც ბევრს წარმოუდგენია. დიდი მადლობა, ბევრად მაგრა არის ვიდრე ბევრს წარმოუდგენია. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ და მაგალითად გეტყვით ჩვენ საინვესტიციო კაპიტალის აი 3 თვის და 12 დღის დაახლოებით მომგებიანობა ამ წლის 2019-ში ბევრად უკეთესია ვიდრე ჩვენი მოლოდინი იყო. გითხარით, ჩვენი მოლოდინი არის 20%. ბევრად უკეთესია. ამ სულ მხოლოდ სამთვეში, მე წლიურ პროცენტზე გეუბნებით 20% და აქ სამთვეში და შეიძლება მე არ ვამბობ რომ მუდმივად ესეთი რაღაცები მოხდება, ესეთი საუკეთესო დასაწყისი იქნება, მაგრამ საშუალო ჩვენ ვინდა სტანდარტული ბოა 500-ის ინდექსი, რომელიც არის ისტორიული საშუალო 10%, აგზე უკეთესი იყო და გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენი კაპიტალი გეომეტრიული ზდით გავზარდოთ და პარტნიორები და ინვესტორები იყვნენ ძალიან ბედნიერი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ის მე რის გამოც ვაკეთებ ამას. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.